დაამსხვრია შუშის ჭერი ფემინისტ ქალთა მიერ ორგანიზებულ აქციას თელავში ახალგაზრდული კლუბის წევრები შეუერთდნენ. მათ ქალაქის ცენტრში ქალთა უფლებების დაცვის მოთხოვნით აქცია პერფორმანსი გამართეს. ერთ-ერთი ორგანიზატორის მარიამ კახიძის თქმით, არ არის კარგი, როდესაც 21 საუკუნეში ქვეყანაში გენდერულ ბალანსი და ქალთა უფლებების დაცვა კვლავ პრობლემაა. Დღეს თელავში და სხვა ქალაქებში ტარდება აქცია დაამსხვრიოთ შუშის ჭერი და ჩვენც უერთდებით ქალთა მოძრაობის მიერ გამართულ ამ აქციას. თბილისში ტარდება მსგავსი აქცია და ჩვენი მიზანია რომ დაამსხვრიოთ შუშის ჭერი. აქ იგულისხმება ის რომ ქალებს დღესდღეობით ექმნებათ უამრავი ბარიერი საზოგადოების მხრიდან, რაც ხელს უშლის მათ კარიერულ წინსვლას და ჩვენი მიზანია ეს ბარიერები დაამსხვრიოთ, ქალებს გაუადვილდეთ კარიერის წყობა და შესაბამისად უფრო ძლიერი ქალები ყავდეს სხვადასხვა სახელმწიფო სტრუქტურებში, როგორც პარლამენტში და ასევე ზოგადად საქართველოში. სამწუხაროა, რომ 21 საუკუნეში გენდერული თანასწორობის პრობლემა ისევ და ისევ აქტუალურია და ჩვენ ამ აქცია პერფორმანსით გვინდა, რომ მოსახლეობას კიდევ ერთხელ შევახსენოთ, რომ ქალებსაც აქვთ უფლებები და ქალებსაც ჭირდება თანადგომა.